ეს არის თუ არა წინა საფეხური აი მხეცი 3-6-იანს რო ჩაუდგამი ტიპებით ადამიანებს მარჯვენა ხელის გულში ან შუბლზე 3-6-იანი რომელიც არის მხეცის ნიშანი და ეს არის ანტიქრისტესთვის მოსამზადებელი გზები რომ ანტიქრისტე მოიყვანონ ქრისტეს სახელით და იმეთვეს ანტიქრისტეს 6-7 წლის განმავლობაში პირველი 3 წელიწადი იქნება რომ ყველაფერი ესე იგი სურსათით მომარაგება იქნება ხალხისა რომ მიდი მოდივა რა ეგრე და მერე დაიწყება უკვე ძალით აი ამ ჩიპების ჩადგმა ადამიანებზე ვინც არ აღიარებს ანტიქრისტეს ქრისტეთ აი იმას იმათი დევნა დაიწყება და მათ დევნიან ვერც გაყიდი თუ არ გექნება ეს ჩიპიანი გაყიდი ვერც იყიდი ნებისმიერს რაც იყიდება და რასაც ყიდური შეხარდა პირადობის მოწმე შეხარდა როცა ანტიქრისტე მოვა აი მობილურებსაც გადავყრით შინაც არს ნუ აყრით გეყოთ ეს ყველაფერი ანტიქრისტე არც ვერ დაიდგა საქართველოში არ უნდა დაიდგას საქართველო უნდა გადარჩეს და საქართველოში განიკითხება მთელი მშობლიო აი რა რისთვისაც განიკითხება თავისი ჩოდებისთვის და ღვთის უარყოფით